პასუხს ვეძებ კითხვაზე, რა არის ბრენდი და როგორ შევქმნათ ბრენდი, რომელიც მოხმარებას უყვარს. გულწრფელობა არის ამის გასაღები პირველი მართლა. ამას ანუ შეიძლება ისე ჟღერდეს, რომ ეს უნდა თქვა, მაგრამ არა. ამის მართლამჯერა ეს ბევრჯერ დამტკიცებულა უნდა. გულწრფელი იყო, უნდა ჯეროდეს იმისასაც აკეთებ, უნდა მართლა გათავისებული კონდეს და აი ეს არის მთავარი. და მე უკვე რასაკურველია, ახლა ცხადია, ახლა კომუნიკაციაზე თუ გადავალ და ასე შემდეგ, ახლა რა თქმა უნდა, ახლა ბრენდი ისე უნდა წარუდგინო ადამიანს და ისე უნდა აკომუნიცირო, რომ ასახავდეს იმას, რაც ხარ, ანუ რაღაცა ასე თქვა, რო არ აიჭეს მოხმარებელი და იცოდეს რა ხარ, ხო? საბოლოო ჯამში ახლა ბრენდი რა თქმა უნდა ვერ იქნება მარტო ის, რაც შენ გინდა, რომ იყოს მოხმარებელი თუ ვინც არის შენი. რა აუცილებლად, ხო? არა მარტო მოხმარებელი, ან ზოგადად როგორც გვიყვარს კომუნიკაციაში ამის თქმა, მონაც დაინტერესებული მხარეები. რა თქმა უნდა, გავლენა აქვთ მათაც ასაკურველია და ყოფილი შემთხვევები, როცა დაუშვათ რაღაცა რიბრენდინგიც, ზოგჯერ არ არის ხოლმე მარტო იმიტომ, რომ შენ იცვლები, ზოგჯერ არის იმიტომ, რომ აი რაღაც ბაზარს გინდა რომ მოერგო. ხო, თუმცა რა თქმა უნდა, მაინც თავარი არის შენ რა ზედ გახარ და შენგან უნდა მოდიოდეს, იმიტომ რომ ის თუ რაღაცა თუ არ არის შენი და ვერ იმუშავებს. ან დიდხანს ვერ იმუშავებს თუ საერთოდ? დიდხანს ვერ იმუშავებს. კი, ახლა ძალიან უყვართ ეს ამ ტერმინოლოგიის გამოყენება, fake it until you make it, განსაკუთრებით აი სტარტაპ გარემოში, ხო, მაგრამ ბევრი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ, როცა აი ძელვადიან პერსპექტივაში ეს სასახათ არ მუშაობს. ეს ძითა თამაში ცას გულისხმობენ, რომ აი რაღაც მომენტი რომ მოიგო, დაპირდე მოხმარებას და ეცადო რომ დაეწიო, მაგრამ მართლა უნდა დაეწიო მაშინ.